Rundavit, pirda pireterši, Irakli Kupradze, Cotne Koberidze, da, Sandro Kevhishvili, arian, chven tan ertad, Cotne, sul zura, sul cers, Facebook-se periodulat, Džaparidze, rom, sad aris is documentebi, rom, tatam tkicteba, ro, mama misma gada urițha, uza tot hmati atasi euro, rogor minimum, mumsahureba, ikradadžu, da, bimhainza aeroportček, celke tema. A da, ca cereba, ca cereris magram. Ai titon sa pasuri, o să tot poate iatasi euro, șurișul este gamza vrebistuis, universitate, sa zvargaret, babu am gada i hada magram. Ești babu iz gada htele pulisat, chans ama sat hedaut. Ho, nu e sambau, hora cudia, roca, zalian banzit, uil, sroga da papa, nu e seru, odstem vas zaman, las da uzi, ben, ai am azrit, hore bartul, torgana zura, ma scolam vicitrom, scadit uilia. Ai tu cad da uzi, retro, ai mama mihida, mama mihida, s-o amos, hola, prese premier ministru, tu cad e gria. Gerseti tragedia, ar sufoc, premier ministru, mama mihida, s-o amos, hola, prese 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 Da, problema e că primul pierd chiar poți să-l mamezi cum a fost iar cu ce era tragedia, dar mergi și hai tu-mi dai gigere, rogura și el pe ei, mai zrai mai oficialul documente, ca tahti sa acte, ana ca sa cechi ar se bude, sa cifruli, ca da ritzui stanchi, sa misi ar se bude, spotu ar se bude, sa mama mi se gurșe, di zogor, ihti sa tahma, zrai mai ierti mai zrai sa tahti, ce da, ai am, tu ili smaga tu cad mi vigot rum martalia, ai am si martes o da, ce sa ai rogura ar se uzlea tesknas, ar medi ne tahti, ca da risa imi normaluri, tu ili mă cu asta gazrom, mama mi smaga da, ihada da, meri am izgat Asta pare de cel care mă gata cu că studente spus că dau cu tine tu ca la un sen, dar mereu se află că el de universitate mi-a dat utrăș la ceamu ați rete, spui ce n-ar prins polis, mă mut să nu bi arăt. Cu el și da, absolut. Universitatea mea arga da, i-a dat asta, este studiit cu el, este studiit populisturi cu el, am văzut. Dar tavari problema mea bauși să așa, gaz cu mit cu tehalat cu el, dar mi-a nevoie. Ce temat că să se nebeli, rachteba, am studente bis tavari. Ești trian, tortian, cu el, am văzut. Am adică, dacă ar fi clar, ori trezem, e tras, mă gata cu el. Care problema este așa, gazhovit, cu atlatul, adamien, arit, cu dar nu ișe, uata, s-a sa așa, nu ne scați, șeroi, cu rapun, s-ar gake, te vdi, tande, boba, s-a apuceți, tu, puli, arișe, uata, ar gake, tu, ce ne spui, mentaloba, s-a apuceți, mentaloba, cu ecnevaro, șeleba, oficialul, helpa și premierul, ți-a zis, hai, tesi, la riet, ai rost, da, ui, vihim, o detrata, bali, helpa, s-a coda, helma, cu cana, ui, s-a zis, și e scoa, puli, scoa, da, bai, ca, ce n-ar ui, scoa, bai, zmau, da, tu, am mentaloba, tu, ecnevaro, tu, gurcenia, knarit, cu ilebi, ce am, ce n-ar ui, s-a zis, o, hai, tesi, la riet, ecnevaro, tit, cos, aiaro, mi suceri, am, desco, ghes, mi s-o, premierul, mi s-o, hai, tesi, la riet, ce n-ar ui, scoa, puli, scoa, da, vinci, s-a zis, realul, helpa, suhti, se saris, an, bizina, an, scoa, corupție, ulic, zid, gamo, zis, o, mi, sangari, șoarde, bun, mo, ca dacă este chiar, are, sunt, mi, si, legal, uliga, da, ftelia, da, tam, chira, obeli, are, mi, scadia, e saris, are, formal, lui Martol, vă rog, ți-ai zis, o, mi, si, puli, zga, da, ftelia, are, sau, bizina, Ioanișul, mama, mi, si, țara, scadi, amitom, jam, și, am, Tulul și tchoreba, tukchven, sur, zoga, da, da, mi se vede, fanic, ca voi pranča. Trebuie să apci, dacă au și un mamic, ca ciuaro, cu ce era, uite, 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 Polonde ceapă. Moti Guagirson, erti mai normalul document, era să am schițez, am ambis. Vitrop document, Martin, premier, Lugar, Bășelu, Vitrop document, mama, tu când mă rog, gadarit, ca charter, is puli, es documente, cer, ce în argui. Mere mama, mi s-o gora, ce spune, mere mama, mi s-o gora, ce spune, sam, sam, ki toze, pasuf, sweet hot. Sandro, ai rad epis corupție, ze metoleps, ese harat, ce charter, mihaus, sagutari, șuili. Premiers, da, ai sărut raze metroleps, ez ra tipis, ra etapis hrțonaze metroleps, sahem tipo, mohelebis. Ce ai ieșit sunt șeguit de cavic, sunt într-o am camuzieba, jurnalistul camuzieba, scarzeleba, conda, s-a dat Ichi o sau balic, aha, ca la zis mier, igi vei tu spune, avis, pia de mizne, vei tu scamu, ca neba, zero, gor, ce-am să-i saris practica, romba să smagali, nu, cartul i-o ține bis politicul elita, ihenep, zis inignații de pensahem, zis po resurs, pia de mizne, vei tu istra, saris, smagali, tonis, corup, elitori, corupții, galmar, teba, hoanu. Estu, cu e, vici, troma, se aris. S-a interesat, ina, ina, ghid, hoats, rom, galag, zelot,
realurat განსხვავება რა არის ესტონეთსა და საქართველოს შორის, ლატვია იყო ბოდიში, სავარაუდოდ ლატვიაში უფრო ნაკლები არის მაღალი დონის კორუფციის სკანდალები, ისინი უფრო იშვიათად გამოდის, ამიტომ რეაქცია საზოგადოებიდან გასაგებია, ხო, რაც იშვიათია, უფრო აღარ გაშფოთებს. ჩვენ შემთხვევაში თითქმის ყოველ კვირა გვაქვს სერიოზული კორუფციული და სხვა ტიპის სკანდალები და ეს უკვე მივეჩვიეთ საზოგადოება. Მე ვერ ვიტყოდი, რომ ვთქვათ, საქართველოს მოქალაქეს ვთქვათ არ ადარდებს კორუფცია. Უბრალოდ ეს იმდენი არის და პრობლემა იმდენად მასშტაბური არის, რომ შეიძლება ბევრს ხელი აქვს ჩაქნეული. Ამიტომ ჩემი აზრით ჩვენ სამუშაო გვაქვს აი ამ ნიჰილიზმთან და აი ამაზე ვილაპარაკოთ. როგორ გეტყვით, ერთი მიმართულება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში, რადგან ჩვენ არ გვაქვს ილუზია, რომ პროკურატურა თავის საქმეს გააკეთებს, რომ ღარიბაშვილი ამ ქვითარს წარადგენს და ასე შემდეგ, ხო, აქ ორმაგდება საზოგადოებრივი ჯგუფების და გამომძიებელი ჟურნალისტების როლი ეს ინფორმაცია მოიპოვონ ალტერნატიული გზებით. Ანუ მაგალითად ის ფაქტი, რომ ერთმა კონკრეტულმა ტელევიზიამ გამოიტანა ეს საჯაროდ, ამას ხო ქონდა, ამას ხო მოყვა დიდი ამბავი. მნიშვნელოვანია ამის გაგრძელება. ანუ სხვა არამატო ჟურნალისტებს ვამბობ, აქ არასამთავრობო ორგანიზაციები ამას აკეთებენ ისედაც. პოლიტიკოსები. ანუ თემის თემა არ უნდა ჩამოვიდეს და ერთ და იგივეზე საუბარი. ერთ და იგივე უკვე ცნობილი ინფორმაციის დატრიალება აქ არ არის დიდხანს ამითი ვერ აცოცხლებ თემას, ასე ვთქვათ, ამიტომ აუცილებელია ახალი ინფორმაციის მოპოვება, ეს მხოლოდ შეუძლიათ გამომძიებელ ჟურნალისტებს და ნუ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში პოლიტიკოსებს შეიძლება ჰქონდეთ სხვადასხვა მეთოდები ინფორმაცია მოიპოვონ, ხო, თქვათ, არსებობს, თქვათ, პარლამენტარს აქვს თავისი მეთოდები, რაღაც შეიძლება მოიპოვოს ინფორმაცია. ამიტომ ეს კოლექტიური ქმედება უნდა იყოს რაღაც კონკრეტული ყველაზე უფრო ძიმე თემა, ასე ვთქვათ, ბოლომდე იქნას მიყვანილი აი ამ ალტერნატიული გზებით. მე მაქვს ჩემი თეორია, როგორ შეიძლება კორუფციის მიმართ უფრო მოწყვლადი იყოს და უფრო გააბქართველი გადასახადის გადამხდელი და როგორ შეიძლება კიდევ გააბრაზო ის კორუფციული თუ პატარა ფაქტებით, ეს არის, რომ მან თვითონ უნდა გადაიხადოს გადასახადები, იმიტომ რომ დღეს ფიქრობს, რომ ის გადა, ანუ რადგან ეჭრება, რადგან მისი სამსახური იხთის გადასახადებს და ის თავისით, ანუ ხელფას რო უკვე გადახდილი გადასახადების შემდეგ იღებს ხელფას, მაგრამ ამ ხელფასიდან თვითონ რო დებდეს კონვერტში და აგზავნიდეს გადასახადს, ხო? ასაკურელი ამის ადმინისტრირება უფრო რთულია, მაგრამ ფსიქოლოგია ამ შეიცვლება, იმიტომ რომ ზუსტად ეცოდინება, რომ მისი გადახდილი გადასახადი მოპარა კონკრეტულმა ჩინოვნიკმა და ჩინოვნიკებმა და მოდი მოქალაქეზე მოგადავიტანთ ხსგებლობას, იმიტომ რომ ანუ ბევრი პრობლემა აქვს საქართველოს მოსახლეობას, სიღარიბე ასე შემდეგ, ვიცით ეს ყველამ, ყოველ კვირა დიდი სკანდალი. ზოგადად არა კორუფციაზე ისეთი დიდი, როგორც უნდა ქონდეს. შეიძლება ვინც არის აქტორი, ვისი სამსახურიც არის ამ საქმის კეთება, ეს იქნება ჟურნალისტი, პოლიტიკოსი, თუ არასამთავრობო ორგანიზაცია, თუ სხვა აქტივისტი, მათ იმუშავონ ამ საკითხზე, ჩააყვნენ რეალურად ბოლომდე გამოძიებას ახალი. მაგრამ თუ ამას შედეგი არ მოყვა, თუ ამას პროტესტი არ მოყვა ხალხისგან და პროტესტ მოყვება შედეგი. აი რომელი კორუფციის ფაქტის გამო დადგა შედეგი? ერთხელ რო გადააყენა ღარიბაშვილი ივანიშვილმა, თვითონ ილაპარაკა, რომ როგორ კორუფციულ სქემებში იყვნენ მისი ნათესავები, ჯანყარაშვილი და ასე შემდეგ გარეულები, რომ აღიარა თვითონ ღარიბაშვილმაო, ასე თქვა, რომ მის ნათესავებს ზედმეტი მოუვიდა, თო ამიტომ გადავაყენა და დღეს დაბრუნდა ღარიბაშვილი და კიდევ უფრო ფართო კორუფციულ სქემებზე ვლაპარაკობთ. ანუ სად არის ის მაგალითები, რომელიც ჩვენ მოგვცემს იმედს, რომ ყველა კორუფციულ კარგად გამოძიებულ კორუფციულ კორუფციაზე მასალას მოყვება შედეგი და თუ შედეგი არ მოყვება, შედეგში თუ გულისხმობთ კონკრეტული ადამიანის ციხეში წასვლას, ეს არ მოხდება, იმიტომ რომ სახელმწიფო მიტაცებულია, ამის ილუზია არ უნდა იყოს. თუმცა აქ ნახეთ, როდესაც მთლიანად მიტაცებულია ინსტიტუციები და ისინი ემსახურება კონკრეტული კლეპტოკრატების ჯიბეს, ანუ ამ შემთხვევაში მათთვის ყველაზე კომფორტული სიტუაცია არის, რომ კორუფცია იქნას ნორმალიზებული. ხო, და ყველამ თქვას, რომ ნუ არ აქვს, ასე ხდება, ხო? ამიტომ გასაგებია, რომ არავინ არ წავა ციხეში, სანამ თქვათ ეს არ შეიცვლება, თუმცა ეს წნეხი და მზარდი წნეხი მუდმივად უნდა არსებობდეს. ამის შექმნა შეუძლია მხოლოდ პროფესიონალურ გამომძიებელ ჟურნალისტებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს და ასევე პოლიტიკოსებს, რომლებიც ამ თემებს არ დაივიწყებენ და ახალ ინფორმაციას შექმნიან და გამოიტანენ. მაგრამ ეს ახალი ინფორმაცია ყლაპავს ძველს, სხვათა შორის ეს პრობლემაც არის. ირაკლი, რას ფიქრობ, რა არის გამოსავალი ამ თემაზე?
Ide un programuie, bai, mi-sunt ici niari, n-am bugete, şem să bi, pirebi, da, guavitul de bahol. Mero tu adamen să aflu atasilare, helpasi, și n-am duleş helze rotaii, rep. Atasilare, n-am duleş aflu atasorasilare, helpasi, orasilare, mi disadvats, rat managementi de logistici zgartul de bazar, mi vesel noi, magram, arsebops, bagat, am solut Europa, iscuer nepsi, camutul de bai, şet hobi ne bai, mizdit. Talen martiva telefonze. Povoltiurat, povoltiurat. Randeni gadaihada, randeni chamoechra. Qualgan gadasakhatsu. Tamto am protsesi, rotsa shen tanaziari khar da khvdebi fizikurat, povoltiurat, randens ixdi sakartvelos byudzhetshi, mere es brazi. Meora tskhanemto kutnulebis gatsda gak byudzhetze da. Ekhla ar ar kutnulebis gatsda da. Me khshirat momismenia sazugadobis mkhridan gatsda ro byudzhets paros, shen kho ar paros. Es es ragat sabchota. Ის თითქოს ნორმალურია, თითქოს არ აუშავს. Ამიტომ მე არ ვემხრო, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკოსებს ყოველთვის გვეუბნებიან და გვასწავლიან, რომ აი საზოგადოება არასდროს არ გააკრიტიკო. Როგორ ეხა ჩვენ თუ ბევრს შრომობთ, წვალობთ, გვიჭერენ და გვაუბედურებენ და რაღაც რთულ ცხოვრებას გავდივართ პოლიტიკოსები, არის სამთავრობო სექტორი, მედია, რომელსაც გვებრძვიან, გვირთხამენ და ასე შემდეგ. Საზოგადოება მათ უნდა ინებოს კეთილი და ამას ცოტა სხვანაირად უნდა შეხედოს. Უნდა გააღლიოს ჩვენთან და ამ ქვეყანას ჩემი საქმე კი არა, სამსახური კი არა, პოლიტიკოსობა. Არის მოწოდება, იმიტომ რომ ეს მიმაჩნია რომ სწორია და შესაბამისად მოქალაქემაც საკუთარი მოქალაქეობრივი უვალი უნდა შეასრულოს ამ პროცესში. Რა არის გამოსავალი? Გამოსავალი არის მუდმივად ყვირილი, ხმაური პარლამენტში ეს კვირა. Და სხვადასხვა ამ ინიციატივის წარდგენა, ჩვენი რე ინიციატივა აქ მომივარო 200 ლარი დღეს გადავიხადე ან 400 თუ რამდენიც არის ხელფასის მიხედვით. ეს მნიშვნელოვანი ამბავია. კარგია, იმიტომ რომ ადამიანის ფსიქოლოგია ძალიან საინტერესოდ მუშაობს. Რო ვიცი რომ იქ ჩემი გამახსენა რომ გადასახადი გადავიხადე ბიუჯეტში და მე რო ვხედავ რომ კორუპება ვიღაც პარავს ჩემს მეერ იპარავს ჩემს მეერ გადახდელ გადასახადს, ხო? Მე მგონია რომ უფრო მეტი რეაქცია მექნება ემოციურად ამ ამბავზე. Მაჩურის საყურადღებოდ სამართლიან შენიშნად მივიღე პარლამენტში არსებული მოცემულობის რამდენად აქტიურად დადგა ეს საკითხი, სამართლიან შენიშნად მივიღე, გადავამოწმე, არ მახსოვდა რომელი კვირა იყო პარლამენტში, ეს იყო საკომიტეტო კვირა, სადაც საკმაოდ რთულია პოლიტიკური საკითხების შეტანა. ორშაბათიდან იწყება სასესიო კვირა და ჩვენ ვიქნებით აქტიურები, სხვა ოპოზიციას მოუწოდებ, რომ ასევე იყვნენ აქტიურები, იხმაურონ, დაიბარონ შესაბამისი პასუხისგებელი პირები და მოითხოვონ პასუხები. Ჩვენ ორშაბათიდან სასესიო კვირა როცა არის და ამის შესაძლებლობა რეალურად მხოლოდ მაშინ არსებობს, ვიქნებით ამ საკითხების ერთ-ერთი მთავარი გამჟღერებელი საქართველოს პარლამენტში. კი ბატონო, და მე ერთი რამე მინდა თქვა, არ ვიცი, უფრო სანდროსთან და თქვენთანაც, თქვენც მინდა გაგიზიაროთ შემი შეხედულება. ივანიშვილმა როგორი სახელმწიფო შექმნა, იცი, აი ყველა დონეზე არის კორუფცია. თქვათ, აი გამგეობების დონეზე, ხო, გამგებელი რაღაც ადგილობრივი ჩინოვნიკი რაღაც პატარა ტენდერშია ხელი ჩაყოფილი. ვიღაცას მაგალითად რომელიღაც ადგილობრივი ჩინოვნიკის ოჯახი სოციალურ დახმარებას იღებს. Იქ მისი ნათესავი ტენდერებს, ანუ ეს არის აწყობილი ისეთ კორუფციული, ისე გაიჟღინთა ყმთელი ეს ვერტიკალი ამ კორუფციით. Ქვემოთ პატარა კორუფცია, შემდეგ შუარგოლებში უფრო მეტი, დიდ ქალაქებში კიდე უფრო მეტი და ნუ თბილისში გაცილებით დიდი მასშტაბის კორუფცია. Ამიტომ აქ ყველა უკვე უფრთხილდება. Ეს არის გადაგდებული რაღაცა საკვები, რომ ისინი ჩაებღაუჭონ თავის ხელისუფლებას და ამ კორუფციულ სქემებს, რომ ყველას აქ თავისი საკვები, ყველა არის დაკმაყოფილებული. ამიტომ რა უნდა გააკეთონ არჩევნებისთვის? ყველაფერი უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ არჩევნები მოიგონ და პატარა კორუფციულ პატარ-პატარა ჭაობებში, ან დიდ ძალიან დიდ ჭაობებში დარჩნენ და კარგად იცხოვრონ. აი ეს არის რაღაცნაირად მოწყობის სქემა. Მეთახმებით თუ არა ამასთან დავასრულო. Გასაუბრებაზე რომ გიბარებდე ქართველთა მასში ბიზნესში რა რაღაცა კორუფციაზე თუ კომპრომატი არის.
გალეგალებული კორუფცია, როცა მე შენ ბიუჯეტის გავლით, კანონის გავლით, გიხდი ფულს, იმით ისოთ საკუთარი თავის კვლავ წარმოება მოვახდინოთ ისევ არჩევნებზე. მე შენ ქირავ როგორც 200 მესაფლავე რო ყავთ, 200 მესაფლავე რო ყავს, მაგრამ ამოწყდეს ხო თოლი ქვეყანა რაში გჭირდება რაღაც კონკრეტულ რეგიონში, იმიტომ რომ 200 მესაფლავე მიც რატომაც არიან იქ, მე ვუხდი ფულს იმისთვის, რომ ესე ხელზე არჩევნების დროს 50 ლარიანების კადრი არ არსებობდეს, მე ლეგალურად მოვისყიდოთ ჩვენ ყველა ერთმანეთს, ამიტომ დამნაშავეებ უყვარს ხელისუფლებას, ყველა უნდა რომ ჩაითრიოს, იმიტომ რომ მე აღარავის აღარ საუბრობ. თუ არა ხარ, თუ არა გაქვს, მაშინ პატარა ტენდერს მოგცევს და აბაგით დაგაბავს, სანდრო. კი, ეს არის კლეპტოკრატია ქვია ამას რეალურად, ანუ ეს ტერმინი წამოიწია ბოლოს არ ამარტო საქართველოში, ხო? ანუ ეს არის მართლობრივი სისტემა, სადაც კორუფცია არის მართვის მექანიზმი, ხო? ანუ მათ შორის ერთმანეთის მართვის და ხალხის მართვისაც. ხალხის მართვისაც, ძირითადად უფრო აი ამ ელიტის მართვის. ხო, ანუ ის გამოიყენება როგორც კომპრომატად და ასევე სტიმულისთვის, რომ ამ ადამიანებმა გააგრძელონ და არ ქონდეთ არანაირი ზღვარი და ჩვენ რეალურად ამას ხედავთ, ხო, დღეს, ანუ ვინც არის, თქვათ, დარჩენილი ქართული ოცნების ელიტა, ასე თქვათ, პოლიტიკური, მათ სამწუხაროდ ასე ჩანს, მათ არ აქვთ არანაირი ზღვარი, რასაც არ გადააბიჯებენ იმისთვის, რომ პირადი სარგებელი მიიღონ, ხო? აი ეს იქნება ქვეყნის ინტერესი იქნება თუ სხვა. ეს არის კორუფციის უკიდურესი ფორმა, რაც არის ძალიან სამწუხარო, რომ აქამდე მივედით, ხო? პოზიტიურ ნოტაზე შეგვიძლია ითქვა, რომ პოლიციელი ჯერ კიდე არიღებს ქრთამს, თუმცა აქ თუ თქვა ეს თითქოს გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ეს სისტემა მზარდია. ეს სისტემა პება და ყველაფერს მიწვდა, ყველა აი ეს პობა ყველაფერს შეეპარება, გამორიცხულია და როგორც შიგნი მყოფი ადამიანები, ბიზნესმენებისგან და სხვა პროფესიის ადამიანებისგან, ვიც კორუფციის მასშტაბები წარმოუდგენელი რაოდენობით ფართოვდება ბოლო პერიოდში და მართლაც ძალიან მალე ჩვენ აღმოჩნდებით იმ რეალობის წინაშე, რომ გაჩნდება აი ეს წვრილმანი კორუფციაც, იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ სისტემა, ანუ ეს ვეღარ შეინარჩუნებს ასე სისტემას, მაშინ ძალიან დაბალ გოლებამდეც უნდა ჩამოვიდეს ეს კორუფციული გარიგებები და იმათაც უნდა მისცე უკვე, წვრილმან ჩინოვნიკებსაც უნდა მისცე უფლება, რომ ფული მათაც გააკეთონ. რას ფიქრობ, ირაკლი, და დავამთავროთ. ერთი გეთანხმებით, მეორე, ყველაფერი კარგად იქნება, თუ ყველა შევძლებთ ჩვენი საქმის კეთებას, კარგად მცდელობას და მონდომებას. მთავარი ამ მომავალი წერტილი უნდა იყოს 2024 წლის 26 ოქტომბერი. ეს თარიღი ახლა უნდა გვახსოვდეს ყველას და კალენდარზე უნდა გქონდეს, როგორც გარდამტეხი ცვლილებების დღედ მონიშნული. 2024 წლის 26 ოქტომბერს ეს ხელისუფლება, რუსული ხელისუფლება, რომელიც ემსახურება კრემლის ინტერესებს, უნდა შეიცვალოს პროდასავლური მრავალპარტიული კოალიცია. კი ბატონო, და მე მგონი დრო მოვიდა, რომ ყველაფერი კარგად იქნება, თუ ამას შევძლებთ. მე მგონი დასრულებული ვარ შევძლებთ. დრო ისეთი დრო დაბრუნდა, რომ შესაძლო ახალი ეს სლოგანი, ძველი სლოგანი იყოს საქართველოს კორუფციის გარეშე, იყო ვარდების რევოლუციის ერთ-ერთი წამყვანი სლოგანი და მე მგონი იქნება, რომ აი ამ სლოგანს მოყვება რაღაცა კონკრეტული იდეები, თუ როგორ აღარ გავიმეო. იმიტომ რომ ნუ კორუფციასთან ბრძოლის თვალსაზრისით ვარდების რევოლუციის შემდეგ გადაიდგა უზარმაზარი ნაბიჯი, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ არაფერი არ არის გარანტირებული, ნებისმიერ რამე შეიძლება შემოგრუნდეს უკან. კი, იგივეს გააგრძელებს, აზრი არის, ამიტომ სხვა რაღაცა მოს. კი, ძალიან კარგი. აი, იდეებიც მოგაწოდეთ. საქართველოს კორუფციის გარეშე კონკრეტული გეგმები, ორშაბათი პარლამენტში რა უნდა ამ სლოგანს რა უნდა მოყვეს, კონკრეტული ნაბიჯები რა უნდა გადაიდგათ კორუფციასა საბრძოლველად და როგორ გაუღვივოთ მოქალაქეებს, იმის შეგზება, რომ ისინი არიან გადასახადის გადამხდელები და ამიტომ მათი ვალდებულებაა, რომ აკონტროლონ მათ ინტერესებში შედის ვალდებულებას, რომ თავი დავანებოთ, აკონტროლონ სად მიდის ეს ბიუჯეტი, ვის ჯიბეში მიდის ეს ბიუჯეტი და რატომ არ ხმარდება მათ მიერ გადახდილი გადასახადებიდან ფული მათ და რატომ იპარავენ ამას ჩინოვნიკები. ძალიან დიდი მადლობა ჩემს მაყურებელს. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შაბათს მთავარი მსოფლიოში, ახლა კი გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.